მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ამ წუთებში კოალიცია ქართული ოცნება შეხვედრებს ლენტეხში მართავს წინასაარჩევნო პროგრამას და ხედვებს მხარდამჭერებს კოალიციის ლიდერები გააცნობენ. დღესვე დაგეგმილია შეხვედრები ლეჩხუმშიც კოალიციის ლიდერი ცაგერის მოსახლეობას შეხვდება. ლენტეხში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნოდარ, მოგესალმებით. და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს აქ ლენტეხში ქართული ოცნების ოფისთან რამდენიმე წუთში ელოდებია, როგორც ჩვენთვის ამ წუთებში გახდა ცნობილი ბიძინა ივანიშვილი უკვე ლენტეხში იმყოფება და აქ ასევე შეკრებილია მოსახლეობა, რომელიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისგან მოისმენს სწორედ ქართული ოცნების ძირითად სამოქმედო პრიორიტეტებს. დღესვე დღევანდელ შეხვედრაზე ასევე იგეგმება გამოსვლა უხუცესთა საბჭოში და სწორედ უხუცესმა საბჭომ საკუთარი ინიციატივით ასე ვთქვათ გადაწყვიტა მოსულიყო დღევანდელ შეხვედრაზე და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისთვის თავად გაეცნო ის პრობლემები, რომელიც ლენტეხის მოსახლეობას აწუხებს. დღეს დილიდან ასევე ლენტეხის ქუჩებში ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები საინფორმაციო შეხვედრებს აწყობენ და ასევე მსვლელობებს კოლონებით და მოუწოდებენ ლენტეხის მოსახლეობას მოვიდნენ დღევანდელ შეხვედრაზე, მოისმინონ კოალიცია ქართული ოცნებისაგან ის პროგრამა და ის პრიორიტეტები, რომელსაც ოცნებას თავაზობს როგორც ლენტეხის, ასევე საქართველოს მოსახლეობას და ასევე კოალიციის ლიდერი, როგორც ქართულ ოცნებაში გაგვიმართეს მზად არის დღეს მოისმინოს ის პრობლემები, რომელიც აქაურ მოსახლეობას აწუხებს. ველოდებით ბატონ ბიძინა ივანიშვილს ქართულ ოცნებას. კონსულება აქ დაგეგმილი. ლენტეხი და ლენტეხლები ბედნიერები არიან. პირველ რიგში უხუცესები მიმართავენ და ისინი თავიანთ სიტყვას იტყვიან. უხუცესები ერკვევიან სვანეთს, რა სჭირდება, რა სტკივა, რა არის ყველაზე აუცილებელი და პრიორიტეტული და თვითონ გამოთქვეს სურვილი და რა თქმა უნდა ჩვენ ხარს უჭერთ ამ საქმეში უხუცესებს. უნდა ხალხს ცვლილება და ეს ცვლილება უნდა იყოს. და სვანი ხალხი დაუდგება ბატონ ბიძინას გვერდზე აუცილებლად და ყველაფერი კარგად იქნება ნორმალად იქნება. დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ასევე შეხვედრას გამართავს ცაგერშიც, იქ მაქსიმე აღმსარებლის სახელობის ტაძარში მივა, რადგან დღეს მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღე გამართება და ასევე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ცაგერის მოსახლეობას შეხვდება და მათგანაც მოისმენს პრობლემებს, რომელიც ცაგერში საზოგადოებას აწუხებს. მადლობა ნოდარ. ლენტეხიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა კოალიცია ქართული ოცნების შეხვედრების გეგმებზე. გუშინ გვიან ღამით სამტრედიის პოლიციის შენობის წინ კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ აქცია გამართა. მათ კიდევ ერთხელ გააპროტესტეს პოლიციისა და სასამართლოს მიერ მიღებული უსამართლო გადაწყვეტილებები. სამტრედიის ახალგაზრდულმა ფრთამ გადავწყვიტეთ მოგვეწყო მხარდასაჭერი აქცია. თან ეს არის ჩვენი დაკავებული აქტივისტის სერგო კიღურაძის დაბადების დღე და ეს მხარდასაჭერი აქცია არის სერგოს და თემურის თანადგომისთვის მიძღვნილი, რომ არ დაშინებულან, რომ არ დაფრთხენ, რომ შეუძლიათ იბრძოლონ, რომ შეუძლიათ გამოხატონ თავიანთი აზრი. პოლიციის შენობასთან გადაწყვიტეს ასეთი აქციის მოწყობა. მე საწინააღმდეგო რა უნდა მქონდეს, მივესალმები მეგობრობის, თანადგომის ასეთ გამოხატულებას. ფოთში ნიკო ნიკოლაძის კოშკის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს გამოეხმაურა სალომე ზურაბიშვილი ტაძრის და ქალაქის აღსადგენად ნიკოლაძის კოშკი უნდა დაანგრიონ, ამისთვის მოუგონეს საბჭოთა მინაშენის სტატუსი. სინამდვილეში ნიკოლაძეს სახელი უნდა გააქრონ ფშიშოპ, ამ გაქრობაში ჩემი ფაქტორის ფიგურირებს. აქ მიშა ვერიტყვის ჩემი წინაპრებიო, ამითი უნდათ გააქრონ თავისუფალი ევროპელი, ნამდვილი მშენებელი ქართველი მოღვაწის განუმეორებელი პიროვნებაც. მგონი ამ თავიანთი უარგისი ოცნების შესრულება გაუჭირდებათ, რაც არ უნდა აჩქარებული ტემპებით იმუშავონ, თქვენი დრო იწურება და ამაზედაც პასუხი მოგეთხოვება, დაცხადებს ზურაბიშვილი. დღეს ფოთში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია და კოალიციის ახალგაზრდული მოძრაობა ნიკო ნიკოლაძის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გამაფრთხილებელ აქციას გამართავენ და მე-16 საუკუნის ისტორიული ძეგლის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს გააპროტესტებენ. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესაძლო განადგურებაზე სიუჟეტი მეცხრე არხმა რამდენიმე დღის წინ მოამზადა. დარღვევების კედელი სალომე ზურაბიშვილი ახალი ინიციატივით გამოდის, მან ამის შესახებ საკუთარი ფეისბუქის გვერდზე დაწერა. ხომ არ იქნებოდა კარგი, რომ გაიხსნას ვებგვერდი, სადაც საწყისისთვის დაიდება ყველა წინასაარჩევნო უკვე შემჩნეული დარღვევა, დარბევა, რასაც დავესწარით აქამდე დათარიღებული და თუ არსებობს ვიდეო ან აუდიო მასალით. ამ დღიდან უკვე ეს გვერდი შეივსება ყველა მიღებული მასალით და არამხოლოდ ოცნებიდან და ტელევიზიიდან მოგროვებული, არამედ მოსახლეობის აქტიურობით მოპოვებული, ანუ თავიანთი მობილური დაფიქსირებული კადრები და პირდაპირ
დაპირდადებული. ეს შექმნიდა უტყუარ სურათს ამ ხელისუფლების მრავალფეროვან დარღვევებისა და შემდეგ დის დამკვირვებლების, ჟურნალისტებისა და მონიტორების მუშაობას დიდად წაადგენდა. წერს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი. რუსთავში ზვია ძიძიგურის შეხვედრის ჩაშლას ცადეს ახალგაზრდა მამაკაცი გია თაბუკაშვილი რუსთავის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. შეხვედრის მონაწილეებმა დახმარებისთვის საპატრულო პოლიციის თანამშრომლები გამოიძახეს. ზვია ძიძიგურმა სამართალ დამცავებს შეხვედრების გრაფიკის მიწოდებას დაპირდა, რათა წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებისას მსგავსი ინციდენტები აღარ განმეორდეს. Я табукашвил зак конституციური უფლება არა გამოუშვის კაცო რა ჯერ საუბრობს ამ და ზაკ კონსტიტუციური უფლება იყოს მიშა სააკაშვილის ხარდამჭერი არავის ეს არ დაუშლია მისთვის კი ბატონო მე ცნობი ვერ დამიშვი შენ ხო ხარ იმათი ხარდამჭერი აქ არის შენ ხო და ჩემ ხარდამჭერი მე ხარდამჭერი მერე ხო მე გასახობ კაცო აი არ მინდა ატა ნერვიულ ალი რა გაწი სამაჩაბლოში აფხაზეთში ოში ხარ ბატონო მე მე რო გადაა შენ რა გიდა ბიჭო შენ რა გიდა ვაფშე რა გიდა მეთქე მოდი ერთი წამი შენ რა ძალიან ინტერესი ხარ მოდი პროვოკატორი იყო ამ შეხვედრაზე მოსული და პროვოკატორის დასაშოშმინებლად ასე ვთქვათ გამოვიძახეთ პატრული ძალიან კარგია პატრული მოვიდა თვითონ ასე იგი ეხლა აქ ეწევა ასე ვთქვათ დამამშვიდებელ სამუშაოებს და უნდა გითხრათ რომ საერთოდ ვაპირებ რომ ყველა ჩემი გადაადგილების შესახებ გრაფიკი უნდა მივაწოდოს სწორედ საპატრულო სამსახურს იმისათვის რომ ჩვენი პოლიტიკური უფლება ჩვენი კონსტიტუციური უფლება წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარების პოლიტიკური საქმიანობის განხორციელების იყოს დაცული. ამწუთებში ლენტეხში ბიძნევანიშვილი მოსახლეობას ხვდება, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავართოთ ლენტეხი. ძირითადი ნაწილი ეს უნდა შეგვიძლია ჩვენ. ამისთვის მე მოკლედ მოგახსენებ რა უნდა გავაკეთოთ. შემდგომ ძალიან კარგი იქნება თუ გეკითხვათ შეკითხვები, გეკითხებათ გამოსლებს რომ მე ვიცი თქვენი რეგიონის პრობლემები, მაგრამ უფრო ახლოს თქვენგან მაცხოვრებლებისგან რომ გავიგოს პრობლემები და შემდგომში მე კიდევ გავაკეთებ რეაქციებს. პირველი რაც უნდა მოხდეს და თქვენი რეგიონიც არ არის გამონაკლისი ამ ხრივ. უნდა აღდგეს სამართლიანობა. ის ტოტალური უსამართლობა რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში სუფევს, უნდა წარსულ შაბარდეს და ეს არის აუცილებელი და სწრაფი გასაკეთებელი და ძალიან იოლი გასაკეთებელი. მოგეხსენებათ რომ საქართველო 10 ისე თუდი ქვეყანაა და ყველაფერი ერთ კაცზე და ერთ პიროვნებაზე სწორდება. ხელისუფლებას ვისაც სურს რომ ქვეყანაში სამართლიანობა იყოს, ამას არჩილება დიდი ინვესტიციები, ამას არჩილება დიდი თანხების შაბანდება, ამას შეიძლება სურვილი და პრინციპები რომ ქვეყანაში აუცილებლად სამართალი სუფევდეს. ჩვენ გვირდებით, ჩვენი გუნდი თქვენ გიასთან ერთად, როდესაც ჩვენ მოვართ ხელისუფლებაში, ძალიან სწრაფად აღვადგენთ ამ დარღვეულ დანაშრომებას და ძალიან სწრაფად აღვადგენთ სამართლიანობას ქვეყანაში. ის დღეს საქართველოში ლამის ყველაფერი ერთი კაცისგან და ერთი ცენტრისგან განისაზღვრება და განიკარგება, შედეგიც მივიღეთ. შედეგი არის ის გაპარტახებული დანგრეული საქართველო, მიტოვებული სოფლები და უამრავი ქართველი, რომელიც საშოვარზე გადაგებული ულია საზღვარგარეთ. ჩვენ პირველში რაც უნდა გავაკეთო და როც უნდა მოახერხოთ, რომ თქვენ თვითონ უნდა შეგო ესეთი ძლიერი სახელმწიფო სახელმწიფოს გახლდა ცვანეთი და დღეს ახლობისა ერთი გამარკვეული გახლდათ ყველა კუთხე ანჯულს ამიტომ ვართ ესეთ უბედურ დღეში. ჩვენ მოსვლიდან ძალიან სწრაფად დავნაგავთ და დავგეგმავთ ადგილობრივ თვითმართველობას. ცენტრიდან განისაზღვრება და განიკარგება მხოლოდ რა რაოდენობის ფინანსები უნდა გადაეცეს თქვენ რეგიონს. მოგეხსენებათ, ლენდეხი მაღალმთიანი რეგიონია, ჩვენ აუცილებლად შემოვიღებთ კანონს მაღალმთიანი რეგიონებისათვის და აუცილებლად ესეთ ცენტრიდან კანონით და კანონმდებლობით განისაზღვრება მხოლოდ თანხის რაოდენობა, ის ტრანსფერი, რომელიც უნდა გადაეცეს თქვენს რეგიონს. ამის შემდგომ თქვენ თვითონ არჩეული თვითმართველობით, არჩეული თქვენი რეგიონალური დეპუტატებით განსაზღვრავთ და განმარტავთ სად უნდა დაიხარჯოს და როგორ უნდა დაიხარჯოს ეს ფული.
აი ეს დამოკიდებულება იქნება რეგიონთან. თქვენ იოლად მოგითხავს თქვენ არჩეულ დეპუტატს. თქვენ იოლად გეთნებათ საშუალება იმის, რომ თუმ გამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ის წარმოიქცევა, როგორც თქვენ დავალეთ, თქვენ უფლება გეთნებათ მისი გამოთხოვის. ჩვენ დავაწერთ კანონს, რომ რეგიონებში მოხდეს დეპუტატების გამოთხოვა, თუ ისინი არ შეასრულებენ თქვენს დანაბირებს. უნდა დამთავრდეს ის დრო, როდესაც არჩევნების დრო ჩამოვილიან და აქმედებიან, მერე მიდიან და ცდილობენ არა მოგემსახურონ, არამედ მოგიმსახურონ. ხელისუფლება მოდის იმისთვის, რომ მოემსახუროს ხალხს. თქვენ ფულს უხდით ხელისუფლებას. ადგილობრივი თვითმართველობის გამაგრებით და გამკაცებით ჩვენ უნდა ვისწავლოთ ცენტრალური ხელისუფლების მართვას. როდესაც თქვენ მარტივად თქვენი ქვეყნის შვილებს, თქვენი კუთხის შვილებს, რომლებიც თქვენ საკრებულოს წარმოადგენენ, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად ცნობთ, ზგარ მათგან ისწავლით მოთხოვნას კარგად, რა უნდა მოთხოვოთ, უნდა შესრულებინოს მათ ის, რაც შეიძლება თქვენ სამეთ. რეგიონი და როგორ უნდა მოიმართოს თუგნება ჩვენი სახელმწიფო ადგილობრივი თვითმართველობის დაფუძნებით, კარგად ვისწავლით როგორ უნდა განკარგოთ, რომელი სკოლა გავაკეთოთ, რომელი ბაგაბაგი გავაკეთოთ პირველ რიგში. მე მაქვს ხედვაში ის ტრანსფერები, რაც ცენტრიდან მოდის, თქვენ უნდა განკარგოთ მისი პრიორიტეტები. გარდა ამისა თვითმართველობის გარდა, რაც აუცილებელია, რომ ჩვენ ვისწავლოთ მარ საკუთარი რეგიონის, ჩვენ და განვაცნობიეროთ და გავიგოთ, რომ ჩვენ გვაკუთვნის ჩვენი ქვეყანა და ჩვენ უნდა განსაზღვროთ მისი ბედი და არაერთმა კაცმა, რომელიც დარბის და ვერ გაუგია, რა უნდა გააკეთოს და როდის რა უნდა დაიწყოს. ასაულა აცილებელი. ჩვენი ქვეყნის ძირითადი პრობლემა ეს გახლავთ დღეს. ჩვენ პოლიტიკაში მოსვლის მიზეზიც ეს გახლავთ, თუ გნებავთ, რომ ჩვენ გარკვეული მიზეზებით, არა იმიტომ, რომ ჩვენ უნიჭო ხალხი პირიქით, მე ვიმაჩნია, რომ ჩვენ განსაკუთრებული ჯერი ერი გახლავართ, მაგრამ გარკვეული დროის განმავლობაში ჩვენ არ ქონდა საშუალება გვემართა ჩვენი ქვეყანა და ეს ჩვეები დავკარგეთ და დავივიწყეთ. აი ეს უნდა აღვიდგინოთ, ეს არის ძირითადი, ეს იყო ჩემი პოლიტიკაში მოსვლის მიზეზიც, რომ ჩვენ ბოლო განმავლობაში მოჯადოებულ წრეზე დავდივართ და ვერაფრით ვერ გავიგეთ, სად უნდა წავიდეთ, სად არის ჩვენი მიმართულება. დავდივართ მოჯადოებულ წრეზე და უარესდება ძალიან ჩვენი ცხოვრება. მიზეზი ამის გავთ ის, რომ ჩვენ ქართველმა ხალხმა დავივიწყეთ. ამდენიმე ასეული წელიწადია მიზეზები ამის არსებობს, რომ როგორ უნდა მართოთ ჩვენი ქვეყანა, ამით ისარგებლეს ჩვენმა ხელისუფლებმა და აი ესე დღეში ჩაყარეს ჩვენი ქვეყანა. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, გავიგოთ, რომ ქვეყანა გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ უნდა განსაზღვროთ მისი ბედი. ჩვენგან უნდა განეკარგებოდეს მისი ბედი და აი ეს იქნება საფუძველი ადგილობრივი თვითმართველობის დამყარება. ამით უნდა ვისწავლოთ ადგილობრივი თვითმართველობის დამკვიდრები და დაფუძნებით უნდა ვისწავლოთ ჩვენ მართვა და დავიწყოთ თავიდან და შევიძინოთ ეს ჩვევები, რომლებიც ლაღად გააჩნდა ჩვენ წინაპარს, განსაკუთრებით სვანეთს. სვანები საუკუნეების განმავლობაში მართავდნენ თავის ქვეყანას და ძალიან წარმატებით მართავდნენ. უნდა დავიბრუნოთ ჩვენ ეს ჩვევები, ვისწავლოთ და მომავალში აღარ უნდა იყოს აუცილებელი, რომ აი კაი პრეზიდენტი, აი კარგი პირველი პირი მოვიდეს. აღარ უნდა იყოს დამოკიდებული, ჩვენ არ უნდა ვიყოთ ერთ პიროვნებაზე დამოკიდებული. ჩვენ ვინც არ უნდა მოვიდეს, როგორც არ უნდა მოვიდეს, არჩევა უნდა ვისწავლოთ და ჩვენ უნდა მივცეთ მას მიმართულება. აი ამას რომ ვისწავლით, მაშინ გავხდებით სტაბილური სახელმწიფო. არ უნდა ვიყოთ ერთ კაცზე დამოკიდებული. და ამის კარგი საფუძველია კიდევ ერთხელ გამიმეორებ ადგილობრივი თვითმართველობა. ეხლა მოკლედ მოგახსენებთ ჩვენს პრიორიტეტებს, ქართული ოცნების პრიორიტეტებს, რისთვისაც ჩვენ მოდივართ და ჩვენ აუცილებლად დაიმახსოვროთ ერთი: არასდროს მე ჰაერზე არ ვატან ჩემს სიტყვებს. თუ ვიტყვით, ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. ჩვენ საუბრობთ იმის ნახევარს, იმაზე ნაკლებს გაცილებით, რასაც ჩვენ რეალურად გავაკეთებთ. აი ამას კვირდებით. დაიწყოთ სოფლის მეურნეობით, დაიწყოთ თქვენი კუთხით. რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობა, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, რომელზეც ჩვენ განვაცხადეთ, რომ 1 მილიარდი დოლარი გამოიყოფა პირველ ეტაპზე, ეს მხოლოდ პირველი ეტაპისთვის იქნება საჭირო, იმისათვის, რომ როგორმე ქართველი გლეხი, ქართველი სოფელი გაიმართოს წელში, რომელიც ლობის განმავლობაში პარტახდებოდა და ნელ-ნელა დაგვირდებოდა. რა არის აუცილებელი თქვენი სოფლისათვის, თქვენი რეგიონისათვის, თქვენი რეგიონისათვის? თქვენზე კარგად ეს არავინ არ იცის. თუმცა ჩვენს დადინჯებით სწავლობთ ამას რამდენიმე თვეა და ჩემი პოლიტიკაში მოსვლიდან ერთი კვირის განმავლობაში პირველი რაც გავაკეთე და პირველი თანხები სადაც გადავრიცხე, დავაფუძნე კვლევითი ინსტიტუტი საქართველოს
სტრატეგიული განვითარების ინსტიტუტი და იქ ვახერხებით და ვიკვლევდით თუ როგორი ქვეყანა უნდა ავაშენოთ ჩვენ 10 თვის განმავლობაში საკმაოდ დიდი ცოდნა დავაგროვეთ და ამ ცოდნის საფუძველზე ვახორციელებთ პროექტსაც რომელსაც ქვია სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტი. რა შეიძლება თქვენ რეგიონში ჩემი წარმოდგენით აუცილებელია რომ გზები რა თქმა უნდა ყველგან უნდა მიისლებოდეს გზები უნდა იყოს იმ სათიბემდეც მიყვანილი სადაც თქვენ აუცილებლად ზამთრისთვის უნდა მოიმარაგოთ საკვები საქონლისთვის მესაქონლეობა რა თქმა უნდა ერთ-ერთი ძირითადი დარგია თქვენთან აუცილებლად უნდა იყოს აქ რძის გადამამუშავებელი ხორცის გადამამუშავებელი და თუ კენგროვანი საჭიროა და წვენების საჭიროა მის გადამამუშავებელი ქარხანა რომ თქვენ მარტივად აწარმოოთ რომ არ დაგშილდეთ ცვალება და გარდან აუცილებლად უნდა მივხედოთ თქვენ დიდა რეგიონს, ხელთქით რეგიონს, რომელიც უმოწყალოდ იშეხება დღეს და ნადგურდება დღე და არავითარი კანონი და არავითარი რეგლამენტაციები აქ არ არსებობს და მე ძალიან კარგად ვიცი, აი ორი დღის ამბავს თქვენ რეგიონზე არ გეტყვით, მაგრამ გაგაცინებთ ორი დღის ამბავს მოგიყვანთ. მე ჩემს გამოსვლებში ძალიან ხშირად ვახსენებ დასაქმების სამინისტროს, რომელიც სასაცილოა, რა თქმა უნდა, დასაქმების სამინისტროს შექმნის სამუშაო ადგილებს, სამუშაო ადგილები თავისუფალმა ბიზნესმა უნდა შექმნას და ამაზე ხალხი ვისაუბროთ, მაგრამ დასაქმების მინისტრი გვარი არ მახსოვს, თორმე ჭიათურიდან ყოფილა. ჭიათურლები ბოლო რამდენიმე თვეა რამდენიმე აქცია გააკეთეს, ძალიან ნერვიულობენ, რომ საუკეთესო წამლის წლები რაც ჰქონდათ გაუნადგურეს, ისე გაჩეხეს და თურმე ეს კაცი ვინც დანიშნეს მინისტრად, დასაქმების მინისტრად, აი ამ კაცის საკუთრება ყოფილა 70% ეს კომპანია, რომელმაც განადგურა იმ რეგიონში წამლის წლე. აი ესეთი ხელისუფლება ყავს ჩვენ დღეს, აი ესე ასაქმებენ ხალხს. ჩვენ აუცილებლად უნდა მივხედოთ ჩვენს ბუნებას, ჩვენ აუცილებლად ჩვენთან ერთად და ჩვენი ჩარევით უნდა გადაწყდეს, როგორი ხესი აშენდეს საშუალო დიდი და როგორ უნდა უპატრონოთ ჩვენს ბუნებას, ჩვენს დღეს, რომ ვიღაც მოსულმა და გაუგება რომ კომპანიებმა არ გამოიყენონ, ეს უნდა გამოიყენოს ადგილობრივმა მოსახლეობამ და პირველ რიგში თქვენი სარგებელი უნდა იყოს და თქვენ უნდა სარგებლობდეთ თქვენი რესურსებით. რაც შეეხება ზოგადად სოფლის მეურნეობის პროექტს, ჩვენ მოვახერხებთ და სოფელს განსაკუთრებით და პირველ რიგში თქვენს რამდენიმე კანონი მოქმედებს მაღალი რეგიონების, თქვენ ამავდროულად კარიბჭე ხართ და უდამ იცავდით საქართველოს, იცავდა სვანეთი და ყველა მოსაზრო ტერიტორიებისათვის არსებული კანონი ცალკე უნდა შემოვიღოთ, ორი კანონი შეგეხება თქვენ, საკმარისი ტრანსფერები იქნება ცენტრიდან იმისათვის რომ თქვენ საშუალება მოგეცეთ რომ აღარ იცხოვროთ, რომ თავისუფლად დამაგდეთ თეფში. აუცილებლად გექნება თქვენ ხელმისაწვდომი რესურსები, ძალიან იაფი ან უფასო ფული და არა ერთი წლით და არა ორი წლით მინიმუმი კრედიტი რომ უნდა იოლათ აიღოთ, ეს იქნება 10 წლიანი და ეს იქნება 20 წლიანი კრედიტები, ან იქნება უპროცენტო, ან იქნება სიმბოლური პროცენტები 1, 2 და 3%. 3% უნდა იყოს. როდესაც გაგეშლებთ იოლი და მარტივად ხელმისაწვდომზე კარგად ვერამინ ვერ განსაზღვრავს თუ პირველ რიგში რა უნდა გააკეთოთ და რა უნდა აღორძინოთ. აუცილებლად უნდა გქონდეთ თქვენ საშუალება პირველ რიგში იაფი საშუალებით რომ შეიძინოთ პირველადი ძირითადი საშუალებები და აუცილებლად ადგილობრივი ბიზნესმენები მოახერხებენ ამ რომელი ქარხანა და რაოდენობის გადამამუშავებელი რძის, ხორცის თუ სხვა როგორ აშენდეს და სად უნდა აშენდეს, თქვენ ერთად გადაწყდება ეს თქვენი აქტიურობით და ჩვენი დახმარებით, რომ საშუალება გექნებათ ხელი მიაწვდინოთ ძალიან იაფ და ხანგრძლივ ფულს. ამასთან ერთად ჩვენ უნდა მივხედოთ და ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი, მეორე პრიორიტეტი თუ გნებავთ, გახლავთ მეორე, ესე არა გვაქვს რიგითობით, მაგრამ ერთ-ერთი პრიორიტეტი კიდე გახლავთ განათლება და მეცნიერებაც. რა თქმა უნდა, მეცნიერებაზე მე ძალიან ცოტას საუბრობ და ვისარგებლებთ. თქვენ კუთხეში კიდევ ერთხელ შევეხები, რომ მეცნიერება, რომელიც ტოტალურად დაანგრია დღევანდელმა ხელისუფლებამ და პრაქტიკულად მიწასთან გაასწორა, ჩვენ აუცილებლად უნდა დავწეროთ ტრადიციები. ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი ტრადიციები და ძალიან ბევრი ინსტიტუტები სამეცნიერო იყოს საქართველოში და დღეს პრაქტიკულად რაც აღარ ფუნქციონირებს. რაც შეეხება განათლება, ვერ იქნება მეცნიერების გარეშე და აუცილებლად ძირითადი საფუძველი მეცნიერებას უნდა აღვადგინოთ. რაც შეეხება განათლება და რაც შეეხება თქვენს რეგიონს, ჩვენ ყველაფერი ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ფინანსების მომხრეებმა მოსვლიდან პირველი დღისა რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ თქვენ ღირსეული პირობები გქონდეს თქვენ რეგიონში. აუცილებლად ყველა სოფელში, დამოუკიდებლად იმისა, რამდენი ბავშვი დადის სკოლაში, აუცილებლად უნდა იყოს იმის საშუალება, რომ ყველა სკოლაში იყოს სკოლა და იყოს ბაგა-ბაგი.
და სკოლები უნდა იყოს კეთილ მოწყობილი. მე ვიცი თქვენ რეგიონში რომ როგორი გაბარტახებულია ძალიან ბევრი სკოლა, არ აქვს ბერხები, არ აქვს ინვენტარი და ესე შემდგომ. უნდა იყოს ძალიან შესატყვისი თქვენი ღირსების შესატყვისი სკოლები და ბაღები, სადაც მშობლებს შეეძლებათ ბავშვები უხიფათოდ დატოვონ და მას მიხედავენ და თვითონ შეუძლიათ შრომაში ჩაებან. აი ამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ ნელ-ნელა დავიწყოთ და დავაბრუნოთ წასული ხალხი თქვენი რეგიონიდან. და რა თქმა უნდა ჯანდაც. და რა თქმა უნდა ამის გარეშე ვერაფერი ვერ მოხერხდება ის რომ დღეს საქართველოში ელემენტარული ჯანმრთელობის აღდგენის საშუალება არ აქვს საქართველოს მოსახლეობას, ეს არის სიცხვილი. თქვენ ძალიან კარგად იცით რომ უამრავმა ადამიანმა სახლკარი გააყიდა, ელემენტარული ოპერაციებს ვერ იკეთებენ ხალხი, საუბარი აღარაა თქვათ პირველ დახმარებაზე. სახლკარი გააყიდა და ის ოპერაციებიც საუბედრო ძალიან ხშირად შედეგიანი ვერაა და აი ესე ნელ-ნელა ნადგურდება ჩვენი მოსახლეობა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და სახელმწიფო უნდა იზრუნოს. ეს არის სახელმწიფოს საზრუნავი და არა მარტო საქართველოს დონის ქვეყნებში, განვითარებული ქვეყნებშიც კი, იმ მიზეზით რომ ძალიან ბევრი მოქალაქე თვითონ ვერ ფიქრობს თქვენ წარმოიდგინეთ საკუთარ ჯანმრთელობაზე და ვერ ახერხებს ფულის დაგროვებას. ამიტომ განვითარებულ ქვეყნებშიც რომ იცოდეთ, ეს არ არის ჩვენი მოგონილი, სახელმწიფოები ახერხებენ ზრუნვას საკუთარ მოსახლეობაზე და ძალიან ხშირად 100%-ით დაზგოა მიდის სახელმწიფოებიდან, მდიდარი სახელმწიფოებიდან და 100%-ით სახელმწიფოები ზრუნავენ თავისი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. ქართველები ამ კუთხით სხვათაშორის თუ გამოირჩევით, ცუდით ამით გამოირჩევით, რომ ქართველი თუ გახსოვს ანეკდოტი, რომ ებრელი ერთი თვით ადრე მიდის, კიდე ვიღაცაზე ამბობენ, სანამ ავად გახდება, მანამ მიდის ექიმთან, კიდევ არ ვიცი ვინ მოიყვანოთ, თუ გნებავთ სომეხიც კი რამდენიმე თვით ადრე მივა, ქართველი სანამ არ წაიქცევა, ექიმთან მისვლელი არაა და ქართული ხასიათი ამას განსაკუთრებით საჭიროებს, რომ სახელმწიფომ აიძულოს ზოგჯერ არა თუ საშუალება მისცეს და ვალდებულება აქვს ამის სახელმწიფოს, რომ კურნალობის საშუალება ქონდეს, არამედ აიძულოს ისეთი პირობები უნდა შეუფნას, რომ ისე იოლი და მარტი უნდა იყოს ჯანმრთელობის მიხედვა და აღდგენა, რომ ყველა იძულებული უნდა იყოს, რომ თავისთავად მიხედოს. ოდესღაც მე მქონდა ესეთი წარმოდგენა, რომ ქართველებმა არ ვიცით რა არის კურნალობა, ამ ანეკდოტიდან გამომდინარე და შეიძლება ეს ანეკდოტი იმაზეა მოგონილი, რომ საშუალება არ ქონდა და შესაბამისად ვერც მივდიოდით. და თუ საჩხერის მაგალითს, მე მაგალითად სოფელში გავიცხადე, ერთ-ერთი გავიზარდე ერთ-ერთი ფთის სოფელში და ექიმი რა იყო გაგონილი არც ქონდა ჩვენ სოფელში და არ მახსოვს, რომ თქვა ვინმე ავად გახდა და ექიმი ზებნა, იქვე მეზობლებს ვეძებდით, ვინ რა იცოდა, ვინ მოიცავდა რამე ადგილი და რომ მეზობელს მიეხედა მისთვის. და ესეც წარმოადგენა, რომ ჩვენ არა გვაქვს კულტურა, მეგონა ესე, რომ არა გვაქვს კულტურა, ჩვენ არ ვიცით ექიმთან როგორ მივიდეთ და სანამ არ წავიქცევით, აი ანეკდოტის საფუძველზე მქონდა მეც ეს განვითარებული, სანამ არ წავიქცევით, მანამ ექიმს არ მივაკითხავ. თურმე არ ყოფილა ესე. მე არ მინდოდა ხო საჩხერეზე საუბარი, მაგრამ როდესაც საჩხერლებს მიეცათ საშუალება, რომ ყველა მიიღოს უფასო კურნალობა და რა რამდენი შეიძლება და ამას არავინ აღარ უცხავს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რიგები არ შემცირდა, ეხლა გაიგეს, რომ თურმე ეკოსკოპი არ არის აუცილებელი ყველა თვეში გაიგეთო. ყველა თვეში მიდიოდნენ და იკეთებდნენ, როდესაც გაიგეს, რომ თურმე ეს უფასო არ ყოფილა ისე, ეს ანეკდოტი, რომელიც ადრინდელი იყო, თურმე არ არის ესე საშუალება, რომ გაუჩნდა ხალხს. ეხლა რამდენიმე წელიწადზე დაჭირდათ ექიმებს, რომ გაეგებინებინათ, რომ არ არის საჭირო ყველა თვეში ეკოსკოპია თურმე გაიგეთო და ადრე ომობდნენ, ჩხუბობდნენ, რომ აი ბიძინა შეუცვლი, თუ კიდევ არ გაგვიკეთებ და ეს რიგები ვერაფერს შემცირე ზოგიერთ დიაგნოსტიკურ კაბინეტებში. ეხლა ეს ჩამოყალიბდა, დასტაბილიზირდა და ერთ-ერთი კვლევით, რომელიც არ არის ჩვენი ჩატარებული, საერთაშორისო ორგანიზაციების, სერიოზული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ არის ჩატარებული, საჩხერის რეგიონი ჯანმრთელობის მხრივ იაპონიასა და ინგლისის შორის დგას, რომ წარმოიდგინოთ რა დონეზეა დღეს ჯანმრთელობის საშუალება. და საერთაშორისო რაღაც სამსაკიც მე არ ვაპირებდი გამოსვლაში, დალაგებული მქონდა აზრი, რაღაც მივადე კი იმასაც გეტყვით, რომ მარტო საჩხერეზე არ ზრუნავდი. მე და ამის გაკეთებას აი პირველად ვაშკერებ თქვენთან ამას, რომ მე ზგავსის გაკეთებას ვაპირებდი მთელ საქართველოში და ეს არ არის არიელის სიტყვები, მე ამის მაგალითები მაქვს რესპუბლიკური. აი ახლა მოგახსენებთ მოკლედ რას ვაპირებდი და როგორი გეგმა ჩამიშალა და რატო ჩამიშალეს, ეს თქვენ შეგიძლიათ თვითონ გაანალიზოთ. რესპუბლიკური საავადმყოფოს შენებლობასა და ახალი საავადმყოფოს აშენებაში იმ ადგილზე, სადაც დღეს რესპუბლიკური საავადმყოფოა, ვაშენებდი და გაკეთებულია პროექტი გერმანელების მიერ. რომ არ იფიქროთ, რომ ეს მოგონილი ამას ყველაფერს არ მოგიდეთ. 40 მილიონ დოლარზე მეტია დახარჯული საერთო ჯამში რესპუბლიკურ საავადმყოფოზე. თუმცა უნდა დახარჯულიყო 400-დან 700 მილიონ ევრომდე, რაზეც მე ხელს ვაწერდი და უნდა გამეკეთებინა. როგორ გააჩერეს, ეხლა ამას ყველაფერს მოგიყვებით მოკლედ. რესპუბლიკური საავადმყოფოს ადგილზე ცენტრში ნახაზი გვაქვს, უფრო ფუნდამენტს ვიცხედით, როდესაც შემაჩერეს გერმანელების გაკეთებული და თვითონ რესპუბლიკურ საავადმყოფოს არ ვანგრებდით, აქ უნდა გადმოსულიყო სამედიცინო ინსტიტუტი და აქ იქნებოდა უნიკალური საუნივერსიტეტო ცენტრი, საუნივერსიტეტო კლინიკა.
700 თუ 800 საათულზე იქნებოდა რესპუბლიკური სავატყობო, რომელიც საშუალებას მისცემდა პრაქტიკულად ყველა სოციალურ დაუცველს მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ იქ სერიოზული ოპერაციები და სერიოზული მკურნალობა ჩაეტარებინა. და რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო უფასო, რასაც მე ვითხოვდი. Да, и кое арсебули клиникис арсебули клиникис, რომელსაც მე მიშენება გაუკეთეთ, თუ იცით იქ რაღაც ახალი მისაღები გაკეთეთ ესე შემდგომ და ისიც უფასო უნდა ყოფილიყო. მოკლედ, რაღაც ეტაპზე შეთანხმები, რა თქმა უნდა, იყო სააკაშვილთან და იყო ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ეს ის დრო არ, როდესაც მე მას ხვდებოდი კიდე პირველი წლები, მე არ მომავა მასთან, რომ ახლა ურთიერთობა მქონდა და ბერჩევსაც ვაძლევდი. Да, უეცრად, როდესაც ფუნდამენტის გათხრა დაიწყეთ, შევარდა უნდა დაგვეცხოთ ეს თანხები ამდენი გადახდილი იყო, მირეკავ სააკაშვილი და მეუბნება რომ ეს არ გამბოვა. რატო არ გამბოვა და ბენდუკიძე ერთადერთი მის ეკონომიკური მრჩეველი მეუბნება რომ ეს რომ უფასო გააკეთდეს, მაშინ დაგვეშველება ჩვენ აი 100 თუ 150 სავატყოფოს ვაშენებთ, ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პროექტი და შენ წარმოიდგინე რომ საერთოდ ეჭქვეშ დააყენებ საქართველოს მედიცინას. ბევრი ჩუბისა და თვალების შემდგომ რა თქმა უნდა იქ იყო რაღაც ლოგიკა. რა თქმა უნდა კერძო სავატყოფები უნდა იყოს. რა თქმა უნდა მარტო უფასო სავატყოფებით ვერ იარსებებს მთელი ქვეყანა და თქვენ უნდა კონდეს არჩევანი, მაგრამ აუცილებელია პირველი დახმარება სადღაც უნდა მიიღოს თვითონმა მოქალაქემ და ამისთვის უნდა არსებობდეს უფასო სავატყოფა და უფასო პირველადი დახმარების კლინიკები. და მარტო რესპუბლიკურს არ ვაკეთებდი, წარმოიდგინე 14 ემერჯენსი გამიჩერეს, 14 და მხოლოდ 2 ავაშენე. ესეთი არის ურეკში, ესეთი არის ესთა ფონდა რომ მოდიყავს უმაღლესი მაქსოფის სახელი თუ შემახსენებ ბორიტში. ბორიტში 2 დღე დარჩა გასაშვებად, რომ გაიგეს ვაკეთებდი და მე ამოდროა პოლიტიკა შემოვედი შევარდნე შიგნით, ჩვენ აღარ შევიტანეთ ჩვენი ხელსაწყოები, რაც უნდა შეგვეტანა და ეხლა გამგებობა გახსნეს გოლი ეს და ძალადობით ჯერ დააყადაღეს ეს ემერჯენსი, აი პირველი სასწრაფო დახმარება 14, რომელიც 14-ე უნდა ფუნქციონირებდეს დღეს და უნდა გახსნიეღო 14 უფასო ემერჯენსი. ყველა კუთხიდან 1 საათის განმავლობაში შესაძლებელი იქნებოდა პირველი დახმარება მიიღო უფასო, ამის შემდგომ იქნებოდა რესპუბლიკური სავატყოფო და პრაქტიკულად უფულო ადამიანს საშუალება ეძლეოდა მიიღო პირველი დახმარებაც და სერიოზული მკურნალობაც გაეგზელებია რესპუბლიკურ სავატყოფოში. მე ამის ყველანაირი საბუთი გამაჩნია. საცდელი გავაკეთეთ ურეკში და საწალი გურულები მხოლოდ იმით სარგებლობენ დღეს და არა იმ სავატყოფებით, რითაც ტრაბახოს და ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც აბსოლუტურად ყოველგვარი სტანდარტების გარეშე აშენეს და გამოუსედეგარია აბსოლუტური უმრავლესობა 100 თუ 150, არც ვიცი, რასაც იქოხეს მუდამ, თან ისეთი ფასები დაადეს იქ, რომ ნორმალური ადამიანი ვერ შედის, თუმცა ტრაბას აღზერდა ჩვენი პრეზიდენტი და ესე ანეკდოტური მისი გამონათქვამის უნდა გითხრათ, როდესაც ამერიკაში იყო, ამერიკელებს მიმართა იქ როგორი ცენტრები ააშენა სამედიცინო მან და მოუწოდა ამერიკელებს რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ სამკურნალოდ, რომ ეს იქნებოდა საქართველოს მოსახლეობის შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყარო, რომ უმკურნალებდნენ ევროპელებს და ამერიკელებს. აი ესეთი ანეკდოტურია ჩვენი პრეზიდენტი და კარგად იცით, ეს 100 თუ 150 სავატყოფო დამთავრდა, მაგრამ პირობები ჯანმრთელობის აღდგენის მოსახლეობის ამით არ გაუმჯობესებულა და გაუარესდა. იგივე მოხდა თქვათ, როდესაც ოზურგეში გაუშვეს ახალი სავატყოფო გურულების ნაკადმა ემერჯენსში და სხვა საშუალება არაფერი არ აქვს ურეკში არსებულის, იმათა და ამის სტატისტიკა გვაქვს. ესე მოხდა, როდესაც ჭიათურაში 700 ექიმი და ექტანი გაუშვეს სამსახურიდან გახსნეს იმ სავატყოფოს ნაცვლად, რაღაც პატარა სავატყოფო 40 კაცზე, მარტო შესვაგეს იქ 50 თუ 60 ლარი და რეალურად საჩხერეს მოაწყდნენ ისე ჭიათურლები, რაც ჰქონდათ ისიც აღარ აქვთ. აი ეს არის სისტემა მათი, ეს არის მათი რეფორმები, რომ აშენებენ და ამით ტრაბახობენ და რეალურად ხალხის დგომარობა გაცილებით გაუარესდა და ეს ალბათ თქვენზეც კარგად იგრძნობა. აუცილებლად უნდა იყოს რეგიონში თქვენთვის, ესეთ რეგიონში თქვენ სად შეიძლება რომ წახვიდეთ ზამთარში განსაკუთრებით, თუ აქ არისო ნორმალური სავატყოფო, არისო ნორმალური პუნქტები, რომ ადგილზე შეეძლოს მოსახლეობას სწრაფი სამედიცინო დახმარების მიღების. მოკლედ, ჯანდაცვაზე და ერთ შეჯამება რო გავაკეთოთ, სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა, რაც გახლავთ ჩვენი პრიორიტეტები, რაც ჩვენ განვაცხადეთ, ხელისუფლება ადგა და უსირცხვილოდ ჩვენი პროექტი გადაიწერა, 4-ზე გაამრავლა და ამბობს, რომ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია ტრიბუნიდან მეკითხები, მაჩვენეთ შემდეგი წელიწადი 2013 წელს რა თანხებს მოახმართ გინ სოფლის მეურნეობას, მილიარდს რომელსაც ჩვენ ვაცხადებთ, გინ ჯანდაცვას, გინდაც განათლებას, ბიუჯეტი 2013 წელს ეხლა გარკვეული უნდა იყოს და წარმოადგენელიც უნდა იყოს, ამის დრო უკვე არის. წარმოადგენეთ და მაჩვენეთ წარო, რისავ რამდენს ხარჯავთ კონკრეტულად 4 წელზე გაამრავლოს რომ მოგვატყუონ. იტყვიან რომ ამ წელიწადს 2013-ში აი შემდგომ გამზადებული აქვთ ეს თუ მოვიდნენ, მაგრამ მაგათი მოსვლა დამთავრდება და არ ეღირსებათ, მაგრამ თუ მოვიდნენ იტყვიან 2013-ში, რომ მოგიტყვით, იტყვიან 2013-ში ჩვენ კონდა სულ რაღაც
10 თუ 20 მილიონი, მაგრამ აი 2017-ში გვექნათ 40 მილიარდი. რაღაც ამის გავსი აქვს ჩადებული. თუ არა გამოგზანდნენ აი თქვენი ტრიბუნიდან სარგებლობ, აქ ბევრი ტელევიზიებია. კეთილინებოდა გვითხრან. შემდეგი წლის ბიუჯეტი საიდან მოგვდეს ეს მილიარდი? სად არის წყარო ამ მილიარდის რომ ჩვენიდან გადაიცელეს? თუ ჩვენ ჩაგვეკითხებიან, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით საიდან რა ავიღოთ და როგორ და ეს ძალიან სკრუპულიოზური გათვლის შედეგებია მხოლოდ ჩვენი ყველა პროექტი. ერთი რამ გავიგოთ კარგად და გავაცნობიეროთ კარგად. ჩვენ ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დავკარგეთ ჩვენი ემოციურობით და ჩვენი ნდობით. ქართველები ძალიან მეგობრულები ვართ, ძალიან დამდობი ხალხი ვართ, ძალიან ემოციურები ვართ, ძალიან დიდი სიყვარული შეგვიძლია, ძალიან დიდი მეგობრობა შეგვიძლია. გადავდოთ ჩვენი ემოციები გვერდზე. ეს კარგია რომ შეგვიძლია და არ უნდა დავკარგოთ ის რაც დიდი გვაქვს, მაგრამ არჩევნებს მხოლოდ დიდი ანალიზით, მხოლოდ პრაგმატიზმით, მხოლოდ კარგად გათვლით შევხედოთ, კარგად გავიაზროთ. ძალიან დიდი პრობლემები ახლა მოსახლეობის უმრავლესობამ გააცნობიერა რომ ქართული ოცნება ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი პარტიაა ეს კოალიცია და ძალიან დიდი განწყობა რომ ისე ხმა და ძალიან დაბნეულია მოსახლეობა მაჟორიტარებზე. ძალიან ხშირად მესმის რომ აი ხშირად ასახელებენ თბილისში, თქვენ რეგიონს არ ვიტყვი, თბილისში აი მთაწმინდაზე მაგალითად მუდამ ამბობენ ჩვენთან გუნდში რომ ვიღაც გეგენავა რომელიც ყველა სახლში შედის, ეს არის ნაციონალების მაჟორიტარი კანდიდატი. ყველა სახლში შედის, ყველასთან საერთო ენა გამონახა და აი მისი მოგება არავის არ შეუძლია ლამის ჩვენი კოალიციიდან. მე რა თქმა უნდა მთაწმინდაზე წავალ და აქედანაც ვისარგებლებ და გავაკეთებ განცხადებას. ძალიან კარგად გააცნობიერეთ ნებისმიერი მაჟორიტარი რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს, ის ვერ იქნება თქვენი მეგობარი, ის არის ნაციონალური მოძრაობის მეგობარი, ის არ შეიძლება განიხილოს ხალხი. არ შეიძლება და ხალხი განიხილებოდეს. ძალიან ბევრი რეგიონებიდან მოდის ხმა რომ აი ქართულ ოცნებას მისცეთ ხმართ, მაგრამ მაჟორიტარი აი ვიღაც ძალიან კარგი მაჟორიტარია, გეგენავა თუ ვიღაც სხვა და ჩვენ გვინდა რომ გეგენავას დაუჭიროთ ხარი. არ ენდოთ ანალიზი გააკეთეთ, თუ გეგენავა დღეს ამ ხელისუფლებას უჭერს ხარს, უჭერს ხარს მის პოლიტიკას, მან პასუხი უნდა აგოს ყველა მის ნაბიჯებზე. კარგად უნდა მოსწოვოთ მათ, ესენი არ არიან განსხვავებული ადამიანები, ეს იგივე ნაციონალური მოძრაობა. ქვეყნის გენერალური პიროვნება ია გაზდელიანი რომელსაც თქვენ შეგიძლია იამაყოთ და შეუძლია იამაყოს საქართველოს. ეს იყო ძალიან წარმატებული სპორტსმენი თავის დროზე. მან დიდი მონაწილეობა მიიღო არ შეიძლება ერთკაც დავაბრალოთ რომ როდესაც აშენდა თქვენი სამონასტრო კომპლექსი თამარ მეფის წმინდა თამარ მეფის სახელობის რაც შეეძლო ამ კაცმა ბიზნესიდან ხელი გაიგო სხვა რაღაცების ბევრი გაუკეთებია მას აქვს კარგი ოჯახი და აქედან გახევით იცოდეთ რომ ის ვისაც ნორმალური ოჯახის შექმნა არ შეუძლია ის სახელმწიფოს ვერ მომართავს იცოდეთ რომ ოჯახია პირველი საფუძველი პირველი უჯრედი ყველაფრის თუმცა ადამიანის შეფასების მე მინდა რომ მოგიწოდოთ რომ კარგად გააცნობიეროთ და არ შეგეშალოთ. შეიძლება ძალიან ღირსეული თქვენი კუთხის შვილი წარმოაქმნოს ნაციონალურ მოძრაობამ. დღეს ვინც არსებობს, ან ჩაანაცვლოს სხვა, მაგრამ არ შეგეშალოთ. არ შეგეშალოთ რომ გია გაზდელიანი არა მარტო პირადი დამსახურებით მოდის დღეს, გია გაზდელიანი არის ჩვენი წევრი, ჩვენი კოალიციის წევრი, ჩვენი გუნდის წევრია. მას პირადი უამრავი დამსახურება აქვს და მე ვიცი რომ მას უყვარს თავისი რეგიონი, ძალიან ბევრი გაუკეთებია, ძალიან ბევრს გააკეთებს კიდევ. და თქვენ ძალიან კარგად ისმოთ მას და დაენდეთ რამდენადაც ეს არის იქნება მარტო ეს არის ჩემი გუნდის წევრი და აუცილებლად თემას უნდა მოათხოვოთ და დაუჭიროთ ხარ. აი ესე მოკლედ მოგახსენეთ მე. ეხლა საინტერესო იქნება თუ გექნებათ შეკითხები ან მიმეს იქნება გამოსვლა რაღაც კონკრეტულ პრობლემებზე. მე ყველაფერზე ამაზე რეაქციას გავაკეთებ და იმის შემდგომ შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ. ხმების დაცვა არის რა თქმა უნდა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ლენტეხიდან, სადაც ბიზნესმენიშვილი მოსახლეობას ხვდება. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავრუნდებით აგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის. ეს არის ახალი 12-ზე განვაგზობთ გამოშვებას კპირდები ბერას ტურნე ბათუმში გაგრძელდება. კონცერტი ახალ ბულვარში საღამოს 8 საათზე გამართება. ბერა ივანიშვილმა პირველი სოლო კონცერტი 23 აგვისტოს საჩხერეში გამართა. ტურნე კპირდები ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება და ბერა კონცერტს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გამართავს ძველ სიმღერებთან ერთად მომღერალი ახალ ჰიტებსაც შეასრულებს. დღევანდელ კონცერტზე უფრო დაწვრილებით ჩემი კოლეგა თეონა ბაკულიძე ისაუბრებს. თეონა, მოგესალმებით ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ. Алло. Алло. დიახ, თორნიკე ბერა ივანიშვილი უკვე ბათუმშია მომღერალი დღეს საღამოს კონცერტს ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართავს. ამ წუთებში მიმდინარეობს სცენისა და განათებების მონტაჟი. სამუშაოები დაახლოებით საღამოს 6 საათისთვის დასრულდება და მაყურებელს უკვე შეეძლება ამფითეატრის ტერიტორიის დაკავება. კონცერტის დეტალებზე უფრო ვრცლად ჩვენთან ახლა იმყოფება ტურნეს ერთ-ერთი ორგანიზატორი ლევან დინარაძე. ლევან,
რა სიურპრიზები ელოდება მსმენელს დღეს საღამოს კონცერტზე და როგორ მიმდინარეობს სცენის მონტაჟის პროცესი? მივესალმები თქვენს მაყურებელს. მინდა გესაო ყოველფერ მიდი ძალიან დროში გაწერილა ჩვეულებრივად. რაც შეეხება უკვე ტურნეს, დღეს არის რიგით მეორე კონცერტი, როგორც ნახა თქვენ მაყურებელმა, პირველმა ჩაიარა სრული ანშლაგით და ძალიან დიდი პოზიტივი მივიღე და ამიტომ მთელი გუნდი, ესე ვთქვათ, ძალიან პოზიტიურად დადებითად მუშაობთ, არც გავჩერებულა, თითქოს არც არ გვიძინა იმ დღის მერე და არც ვაპირებ ძილს მთელი ერთი თვე. რაც შეეხება თვითონ კონცერტს, დღეს კიდევ ერთი ახალი სტუმარი ჩამოდის ამერიკიდან, ძალიან პროფესიონალი მომღერალი. ისე შემოგვიერთება, პატარ-პატარა სიურპრიზები ახალი კიდევ იქნება. პლუს კიდე თვითონ კონცერტის მიმდინარეობა ოდნავ სახეშეცვლილიც იქნება. რა იგულისხმება? ანუ აი ელემენტები, ვიზუალიც, ხმაც, თვითონ ადგილია სხვა და ამიტომ ვარ შეთრო სხვა სტილი გავაკეთებინა. რა შეეხება ახლა ბათუმში, ვარ უკვე ბათუმში რამოდენიმე ხანია, უკვე რამოდენიმე დღეა მიმდინარეობს პრომო აქცია და დღეს დილიდან ეს სანაპიროზე მეცვე ხმარებოდი ფლაიერების დარიგებაში, ან მოსაწვევებარათების დარიგებაში და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ ძალიან დიდი პოზიტივი ვიგრძენი როგორც ახალგაზრდებისგან, ისე უფროსი თაობისგან და დარწმუნებული ვარ დღეს არანაკლები იქნება იმაზე, რაც წინაზე იყო. რა შეეხება სცენას, ასე ვთქვათ, ყველაფერი მწყობშია და რაღაც ასე 2-3 საათში ტექნიკურად ყველაფერი შევ რაღაც პატარა დეტალები იყოს დასამთავრებელი, მაგრამ ყველაფერი 3 საათში დამთავრებული იქნება. დიდი მადლობა, მე შეგახსენებთ, ეს იყო ტურნეს ერთ-ერთი ორგანიზატორი ლევან მდინარაძე. ტურნეს სახელწოდებით გპირდები საჩხერეში დაიწყო, დღეს საღამოს 8 საათზე ბათუმში გამართება და მომდევნო კონცერტი უკვე 29 აგვისტოს ოზურგეთში ჩატარდება. მადლობა თეონა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში თეონა ბაგურძე საუბრობდა. ერთი ხმა ჯგუფშინის პროექტის ფარგლებში მორიგი კონცერტი დღეს გორში უნდა გამართულიყო, თუმცა 5 სექტემბრისთვის გადაიდო კონცერტი პარკში იყო დაგეგმილი, სადაც ორგანიზატორებს ახალდახლოდ მოწყობილი კაფე დახვდათ. პროექტის ფარგლებში ჯგუფმა პირველი კონცერტი ზუგდიდში გამართა. რუსთავი, ბათუმი, მესტია, ყვარელი, ოზურგეთი და ქუთაისი კონცერტები ყველა ამ ქალაქში გამართება და სწორედ საღამო კი 15 სექტემბერს დედაქალაქში ჩატარდება. წარჩინებით ჩარიცხულ სტუდენტებს მიხეილ სააკაშვილი ბათუმში შეხვდა პრეზიდენტმა, ახალგაზრდებს წარმატება მიულოცა და განათლების სისტემაზე ისაუბრა. სააკაშვილის განცხადებით ეროვნული გამოცდების წინ საგამოცდო კომისია ბევრმა თანამდებობის პირმა დატოვა და ბევრს ეგონა, რომ გამოცდები ჩაიშლებოდა. როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, ადრე უმაღლესი ჩაბარებად $15,000 ღირდა. სააკაშვილის თქმით, იმ ადამიანებს, ვისაც დღეს ხელისუფლებაში მოსვლას ურთ, ძველი დროის დაბრუნება უნდათ. ყველა აბიტურიენტი, ყველა, მათ შორის სრულიად უკსა არაფრის წოდა შეყარეს, რომ ამორჩელები არ ყოფილიყვნენ უკმაყოფილოები. და გონიათ, რომ ეხა ის დროა, როცა არჩევნებზე იყიდება სამართლიანი სისტემა. ნუ რას უკაცრავად? კიდე არჩევნები იყოს და კიდე რაც იყოს. რუსები გომომდნენ 2008-ში და ერთი კომპრომისი არ გაუკეთებია. $15,000 ღირდა თესეუს ჩაბარება. იმ ხალხის დროს, რომელიც ეხა უკან მოიწევს თავრობაში. შეხვედრა დაბაწაღვერში კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებში წინა საარჩევნო საინფორმაციო შეხვედრებს განაგზობს. ამჟამად კოალიციის წევრმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები დაბაწაღვერის მოსახლეობას გაასნო. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლების ზეწოლის გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა შეხვედრა ზემისთვისგან თავი შეიკავა. აი წაღვერში ძალიან ბევრი არის ოცნების მომხრე, მაგრამ ხალხი გარეთ არის. ამ წინ ადამიანების ბეჭი და ჩადოვაში და შავდალის ბარერთავების მე ვფიქრობ, რომ იქნება დასაქმება და კარგი ცხოვრება. ახარეთ საზოგადოებას ის, რომ 1 ოქტომბერს ბიძინება დღეს საქართველოს რეჟიმი დამთავრდება და ეს იქნება შვება სრულად საქართველოსათვის და ყველა ქართველისათვის. მუხტი წაღვერში არის ძალიან პოზიტიური და ხალხი გზნობს და ხვდება იმას, რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ არა მარტო წაღვერი და არა მარტო ბორჯომი, არამედ უნდა აქ ისეთი მუხტი შეიქმნას, რომ ბორჯომმა უნდა ბიძგიმიცეს ხაშურს, ადიგენს, ასპინძას, ახალციხეს და ერთი დიდი გამარჯვება უნდა მოხდეს საქართველოში. ქართული ოცნების გრწანისის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა შეხვედრა დიდი ხევნის დასახლებაში გამართა. შოთა ხაბარელმა არსებული პრობლემებისა და ქართული ოცნების ინიციატივების შესახებ ისაუბრა და მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდა, ნუ შეეშინდებათ საკუთარი პოზიციის დაფიქსირების, რადგან საქართველოს ბედის არჩევნებს საარჩევნო ყუთთან უნდა გადაწყდეს. 30 ლარიანი ეს ამეთქა გულწრფელად მიდოდა ეს ადამიანი.
რაც უფრო დრო მოდის სახლობდება არჩევნებამდე, მით უფრო მეტი ხალხი გამოდის, აინტერესებთ დღევანდელი სიტუაცია. მე მათ ვეუბნები, რომ დღეს ქართული ოცნება წარმოადგენს ერთადერთ ძალას, რომელსაც შეუძლია ეს ხელისუფლება გაისტორონ. მოლოდინი ყველაფერი ძალიან კარგი, იმიტომ რომ მამაკაცი არის გაწონასწორებული, ძალიან კარგი პიროვნება, ვიცი მისი წარსული. მოლოდინები არაჩვეულებრივი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის სამგორის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაგდა ანიკაშვილი ვარკეთილის მოსახლეობას შეხვდა. ანიკაშვილმა მოსახლეობას წინა საარჩევნო პროგრამა გაასრულა, ყურადღება სოციალურ პრობლემებზე გაამახვილა. მისი თქმით, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობისთვის პრიორიტეტი ჯანდაცვა, კომუნალური გადასახადები და ყველა ის პრობლემაა, რომელიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აწუხებს. ყველა ის პრობლემა, რაზეც ქრისტიან დემოკრატები და პირადად მე მუშაობ წლების განმავლობაში, ეს არის ჯანდაცვა, განათლება, სოციალური საკითხები, არის თავმოყრილი სამგორში. სამგორის მოსახლეობის ცხოვრება, ეს არის ის ცხოვრება, მოდელი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა საქართველოში. უჭერ ხარს იმიტომ, რომ აი ეს ხალხისთვის მისაღებია, რასაც ქრისტიან დემოკრატები გვპირდება და რაც ეხება ჯანდაცვა იქნება, ტარიფების გაიაფება პირველ რიგში. რუსთავში ყველაზე დიდი პრობლემა უმუშევრობაა, განცხადება ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობასთან გამართული შეხვედრისას განაცხადა. სვია ციძიგური ამჯერად მე-17 და მე-19 მიკრორაიონებში მცხოვრებ ამუშევლებს შეხვდა. რუსთაველებმა კანდიდატთან სოციალურ პრობლემებზე და მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზე ისაუბრეს. რუსთავს ყველა პრობლემები აწუხებს, გზა, ეზო, უმუშევრები ვართ. ყოველდღიურ ლუკმას ქუჩაში ვეძებთ. ეს არის მასიური უმუშევრობის ქალაქი და ამ ქვეყანას უშველის მხოლოდ სამუშაო ადგილების შექმნა, ეკონომიკის განვითარება. ხმაურიყო გუშინ საღამოს ფოთის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში, სადაც 85 წლის ლიანა ბენიძე გარდაიცვალა. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები აცხადებენ, მისი გარდაცვალება სამედიცინო პერსონალის მხრიდან უყურადღებობამ და არაპროფესიონალიზმმა გამოიწვია. მოგვიანებით მდგომარეობა იმდენად დაიძაბა, რომ ადგილზე საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟისა და კრიმინალური პოლიციის ბრიგადების გამოძახება გახდა საჭირო. საავადმყოფოს მედპერსონალი მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ბენიძის ოჯახის წევრები ექიმების წინააღმდეგ იურიდიული დავის დაწყებასაც აპირებენ. შედარი ამ დროისთვის ქუთაისის პროზექტურაში ექსპერტიზაზეა გადასვენებული. ინსულტის ნიშნებით, როცა მოვიყვანეთ აქ, უთხრეს, რომ ისო მოწამლა არისო. ხო და დაალევია სყლები, მეტი არანაი არაფერი. ესე მოკლეს ადამიანი, აი მოკლეს ადამიანი, უნდა დაისაჯოს, ვინც ეს გააკეთა. ჩვენ ვითხოვთ ამას. საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდეს და უნიტარეს ილია მეორე სადღესასწაულ წირვას სამების საკათედრო ტაძარში აღავლენს. წმინდა მაქსიმე აღმსარებელი კონსტანტინოპოლში 580 წელს დაიბადა, მსახურობდა იმპერატორ ჰერაკლეს პირველ მდივნად, მაგრამ სამეფო კარის ცხოვრება მალე მიატოვა და ბერად აღიკვეცა. მაქსიმე აღმსარებელი ერთღმერთიანობის წინააღმდეგ იბრძოდა, რის გამოც მის ორმოწაფეს ენა მოაჭრეს და მარჯვენა ხელი მოკვეთეს. ისინი დასავლეთ საქართველოში გადაასახლეს, მაგრამ სასწაული მოხდა და მათ წერისა და მეტყველების უნარი დაუბრუნდათ. წმინდა მაქსიმე აღმსარებელი საქართველოში 662 წელს აღესრულა. დღეს არის მაქსიმე აღმსარებელის სენების დღე. მე-17 საუკუნეში მოღვაწეობდა, 662 წელს აღესრულა და დაკრძალულია ცაგერში. დღეს არის ფერის ცვალების წარგზავნის დღესასწაული, აგრეთვე დღეს წარიგზავნება ფერის ცვალება და ვემზადებით ღვთისმშობლობისათვის. მე ვედრები ღვთისმშობელს, გადმაფაროს მისი კალთა სრულად საქართველოს, დაამშვიდოს, დააწყაროს მისი წირხვედრი საქართველო, გაგვაძლიეროს ყველანი და მე ვედრები ქვეყანაზე გაიმარჯვებიოს სიმართლეს, სიყვარულს და სიკეთეს. მაქსიმე აღმსარებელის წმინდა ნაწილები ცაგერში მისივე სახელობის მამათა მონასტერში განისვენებს. საფლავი რამდენიმე წლის წინ აღმოაჩინეს და დადასტურებულია, რომ წმინდა მაქსიმე აღმსარებელს ეკუთვნის. მაქსიმობის დღესასწაული ცაგერის რაიონში განსაკუთრებით აღინიშნება. საზეიმო ლოცვა დღეს ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსმა სტეფანემ აღავლინა. წირვას ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი ახვლედიანი დაესწრო. მაქსიმე აღმსარებელი ბიზანტიელი იყო, რომელსაც ქრისტიანობის გამო ხელი და ენა მოკვეთეს და საქართველოში გადაასახლეს. ქართველებისთვის
ძალიან სასიხარულოდ მივხედავთ იმისა, რომ მისთვის ძალიან ტკივნეული და ტვირთი იყო ეს საქართველოსი გადმოსახლება, ხელი მოკვეთეს, ენა მოკვეთეს და საქართველოსი ეს თქვა გამოაგდეს და ქართველები სიყვარული და სიხარულით შეხვდნენ და შემდეგ გარდაიცვალა და ჩვენ მადლობთ უფალსოდ ვინა მაქსიმე განისვენებს ცაგერში. მადლობა უფალს, რომ მე მაქსიმე აღსარებლის საფლავი ცაგერშია და მისი მადლი იგრძნობა ცაგერში, საქართველოში და ეს იქნება ყოველთვის დიდი მფარველი. ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის, ჩვენი წარმატების, ჩვენი სულიერების, ჩვენი ეკლესიის, ჩვენი მოძღვრების, ჩვენი პასაპატრიარქოსის და ჩვენი წინამძღოლი ყოველთვის. მე მინდა მთელ საქართველოს მივუწევ მაქსიმე აღსარებლის ხსენების დღე. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით, ზუსტად 3 საათზე დაგებრუნდებით დროებით.